ჩამობელი იყო ნაცუმანა. ისე ეს ჩამობელი ამას როაც თავსევად ესე ჩაიზნიკე სუნი ძველი ბინა დრანკებიდან შეიძლება ახლა თქვენ თვითონ ჩახო ნახო როგორ ის არის. საცა ისე ჩავარდება ხოლმე. იმიტომ რომ მე არ არის ესანა მე ის რომ ხალხი არ მოვადა ამას მარგერიტა და მიიღოს ეს ნაგები ახლა. არა მათ ასე მე ვერ ვენტო. რა? ის მე სხვა გზები საქმე აღება მაგრამ არ აღიგე. მე მინდა მაგრამ ამას მოსულება მე ის რომ მარგერიტა მე მე ის მარგერიტა. ხოლმე 100 წელი აქ რო წვის ეს 100 ვერ წვის ახაც. ნაა ეს გადაიგნო თლიანად მასიურად გვაწვიმს აქ თავიდან ბოლომდე. უბრალოდ ცეცხლის მოსაკერებას საცხე ისე ჩამოწყდება. ჩამობილია ესე დამხარი იყენს. ეს ის ჩამოწყდება სადაცაა. აქაც მასიურად გვაწვიმს. ახლა აბას ამჩნევია. აი ახლა ეს ჩვენ საძინებელია და უკვე შენ გამოვიდა უკვე ჩვენ ჩერზე სულ გამოდის ხალე უკვე ესე. ხუთი წელია მე ის ახალზე ამ ჯერ გაცხადება და წელი. და შედეგი არა. არა, მე შედეგი. ახლა დღეს კიდე საგანგებო მდგომარეობა თბილისს დაურიგე, თბილისს და მოვიდა ხალხად ეს ცოტას მოვიდა საგან. მაგრამ აი მან ჩვენ რამე სერვის არ არის, რომ მე საათაცენია და რაღაცა და ხა ისინაც ვიზამთ. ნელ-ნელა მე ისმან რომ მანდება ასე თითო-თითო რაღაცა ამ ვიღაცას თავში მოხდეს რომ გამ კიდე წამოვიდეს გაგვიდეს რაც ამოვიდეს ჟეშტი გამოაგზავნეს და ალბათ ხარი მოგდა მე მათო ჟეშტი ეს შორის ამას. ჯამბურია სამდავეთ მერიდან არ ამასოვა. და ჯამბურია სამსახურიდან გამოვშვა ბიჭი ნახე იმის რომ ახლა ჩამოყრია და რაღაცა და ვсё. და ხუთი წელია მე უნდა მთავრობას მაგათი გადახურული შიფერი ახადაზე ჟეშტი. მე რომ ვაცნოსები ისო ვიციტო ჩვენ ხარისხო ჟეშტი ახალა ჩვენებრალი ხო ხარისხო ჟეშტი შენ მე რამე გადახურო ხარისხო ჟეშტი. ჟეშტი გამოგზავნეს მინდა მოგატანათ ხა ინკაცებს ცო ჩვენ მე თუ წამოდი განახლე ჩვენ სიმაში აშოდეს ოფლებაში ისო ეს გრიგოლია და ჩოჩია გამოატანა. ესა ის ჟეშტი რომ გამოგზავნა გრიგოლია და ჩოჩია მინდა მოგატანათ ხა ჟეშტი. ანანახი აფე ბიუჯეტი ფული არა გასაც ამას მეუბნებია და ხამერ ხუთი წელია მეუბნება ხუთი წელია ბიუჯეტი ფული არა არ უნახია იმათ ასე ზეპირად როგორ შეიძლება გამოგზა